Abut kola kola başı ne bismi tavbis tavbis de burada tıksan des başı olsun. Çem burada gavuk sen de bim taro. Maşis kona et absolutat gans kola bilis kora ba. İko sabıta gavşis periyodi gahlat. Da mevtriyorum zalen halası zalen argi martali da işte celki başı ba konda maşin ari kovas interneti ari kovas teknolojik teknoloji gibi. Da işte sabah misat başı bir vikavit su kuşaşı. Da konda ama tavşı dedi plusis konda tavşı tavat çıkadı. Ama çoğu ba guasta olas zalen kargat. Da imi to gavuk sen de kide başı ba zalen tıbilat da kargat. İmiz gamırım im periyoçi ის უბანი ჩემი მეიდანი ძველი თბილისის ამ მეიდანის გახავარდობრი უბანი ჩემი ახალ მეიდანი და გამოირჩეოდა თავის მრავალეროვნულობით ინტერნაციონალობით და უბრალოდ ძალიან ფასდებოდა ყოველთვის საერთოდ თბილისი მაგით იყო გამორჩეული რომ დაჩვენდია ძველი თბილისის ყველა უბანი რომ ყველა ცემდა პატრის ადამიანს თავისი შეგნებიდან გაგებიდან და ასე ვთქვათ ქცევებიდან გამომდინარე ამიტომ ეს ფასდებოდა და ამიტომ ვიხსენებ ძალიან კარგად ბავშვობას რომ იყო ხალასი ბავშვობა და ფასდებოდა ურთიერთპატივისცემა და სწორი გაგების მქონე მატარებელი ადამიანები. Ну и цитра сахла ахла უკვე როგორც мама როგორც бабуа შემიძლია ვთქვა რომ ხასაბუთად თავზეც და თულია საუბარი ცეთ მაგრამ ორი სიტყვით რომ ვთქვა მე ყოველთვის მიყვარდა საერთოდ ყველაფერში თადარიგი და ყოველთვის ყველგან წესრიგი და პასუხისგებლობა ყველაფერში ანუ მხედველობაში მაქვს ოჯახის ყველა წევრი როცა გძნობს და იცის თავისი პასუხისგებლობა რა არის და რა უნდა შეასრულოს კარგად. Მომთხოვნი, საკმაოდ მომთხოვნი ადამიანი ვარ ძალიან. ძალიან მომთხოვნი ვარ და ვთვლი რომ ძალიან კარგი. ამიტომ მიყვარს როდესაც საერთო ცხოვრებაში იცის ადამიანი თავისი ადგილი. ეს ხება ოჯახის წევრებსა და არა მარტო ოჯახის წევრებს. საერთოდ პირველში ჩემი თავიდან დავიწყებდი, ამიტომ მე ვიცი ჩემი ადგილი და ამიტომ საერთოდ მიყვარს თადარიგი და წესრიგი ყველგან და ყველაფერში. ამიტომ ვარ საკმაოდ მომთხოვნი ადამიანი, ჯერ საკუთარი თავის მიმართ და რა თქმა უნდა ოჯახის წევრებს მიმართაც რა თქმა უნდა. Ყველა ადამიანს აქვს თავისი გზა, თავისი პროფესია. აი, როდესაც ოჯახები იქნება, ხო? ძალიან ხშირად მესმის შემდეგ, როდესაც გავადრო და ოჯახები ინგრევა, სხვადასხვა მიზეზის გამო. Და აი, მე უბრალოდ თავიდანვე დავაყენე საკითხი მაგათაც ამასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი ყოფილიყო გარკვეული თავიდანვე. აი რატომ მოყავს ეს მაგალითი ეცეთ იმიტომ რომ ოჯახს თავისი სპეციფიკა აქვს თანაცხოვრება როცა იწყება უკვე ხო უკვე სხვა რაღაცები მოდის წინა პლანზე და ეს წინაცაც თუ არ გათვალა ადამიანმა ხა მე არავის არ მედა ჩქობა სწავლო და არავის მასწავლებელი არ უნდა გამოვიდე რომ მე რაც გავაკეთე მე მეკითხები და მე პასუხობ მე რაც მეხება მე თავიდანვე დავაყენე საკითხი ესე რომ ვიცოდი რა არის საჭირო და ამ დისციპლინისთვის და ამ ყველა აუცილებლობის შესაძლებლად რა იყო საჭირო. როდესაც ლექციებს ვკითხავ და მასტერკლასებს ვატარებ, პირველში ყოველთვის ვიონებ რომ თუ არ არის ეს თქვენი და ძალიან არ გიყვართ, მაშინ დაანებეთ თავი, იმიტომ რომ ეს იქნება წვალება. ამიტომ ეს ყველაფერი როცა ეს შენია და შენი მოწოდება და არა პროფესია, არა მეტგაზლებით მეტი, ეს უფრო სხვა სახეს იძენს და შედეგიც არ დააყოვნებს და ამიტომაც ყველაფერი მოდის ბუნებრივად და ლოგიკურად. Ვარსკვლავი ჯერ ხალხის სიყვარულია პირველ რიგში. როდესაც უყვარ ხალხს, როდესაც შენ უცნობი ადამიანის მადლობას გიხდის, გაჩერებს ავტოგრაფს გთხოვს, სურათის გადაღებას გთხოვს, კონცერტზე მოდის, დასს გიკრავს. ეს უკვე ჩათვალეთ უდესი პატივია, მაგრამ ახლაც არ გულობ შემთხვევით უდესი მადლობა კულტურის პალატას, ხო? Და ყველა ორგანიზატორს, ვინც ეს მოაწყდა ეს ზემი, მომიწყდა. ჩემთვის გააკეთა, ეს კიდე რო გიდასტურებს ამას კიდე ოფიციალურად გიდასტურებენ კულტურის სამინისტროს, თბილისის მერია და ასევე საქართველოს კულტურის პალატა, რომელსაც გააკეთა, რა თქმა უნდა, ძალიან მადლობელი ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ, იცით? იმიტომ რომ ეს ლოგიკურად მომივიდა და ეს არ მომივიდა არანაირი, იცით? ისეთი ცხოვრებით, ხო იცით, როგორ ხდება ცხოვრებაში? ხალხი ათას რაღაცაზე დარბის და რაღაცას მიმართა სხვა გზებს, მოდი ასე რბილად ვიტყვი. რომ არავის არ მოვაყენდა. ჩვენ წყოფა რომ რაღაცა მიიღოს ცხოვრებაში. მე არასოდეს ამას არ გამოვკიდებებ რასოდეს. მე ძალიან ბევრი საპატიო ჯილდო მაქვს მიღებული, როგორც ჩემს სფეროში კიდაში, ისე სახელმწიფო, მაგრამ იმასაც გეტყვით რომ მე არავისტი არ ყოფილა. მე ჩემი ქვეყნისტი ვარ და არა არავისთან არ ყოფილა და ახლობელი პირი, მაგრამ
უბრალოდ მიხარია რომ ხალხის სიყვარული და თვითონ ამ ეს ადამიანებიც ვინც ყვეთა და ამ საკითხებს ყველა ხედავდა რომ ალბათ ამ კაცს ეკუთვნის და ალბათ მიტომ მომანიჭეს ეს რეგალიები მიტომ აქვს და ძალიან ამე ძალიან უფრთხილდება ძალიან ვამაყობ და ძალიან ვანიჭებს სწორედ იმ მნიშვნელობას რაც არის ეს აი ხო ვასკოს გასამითხარით და მე ისიც მითხრეს რომ თურმე როდესაც იხსნებოდა ვასკოვი პატარა ბავშვის სახე მქონდა თურმე იმდენად მიხაროდა ეს ძალიან კარგია ესე თუ არა გაქვს ადამიანს გაკვირვების გაოცების და სიხარულის და თუნდაც წუხილის შეგრძნება მაშინ ვინახარ მაშინ ადამიანი ხელის იქით მიქნადა პირის იმიტომ რომ მიხაროდა და ნამდვილად გულწრფელად მიხარია იმიტომ რომ ჩემზე ვერანა ვერ იყოს ამას ეს რაში მიიღო ალბათ მოდივარ ასე თელი ჩემი ცხოვრება და ალბათ დავიმსახურე და მივიღედა მე ამით ძალიან ვამაყობ და უფრთხილდები ძალიან და დღეგამოშვით მიდივარ და ვაპრიალებ იმ ვასკოს რომ იცოდეთ ფილარმონიასთან მე გახლავართ ქალაქ თბილისის საპატიო მოქალაქე, ახალციხის საპატიო მოქალაქე, ღირსების ორდენის კავალერი და კიდევ ბევრი სხვა ჯილდოები მაქვს, რომელთა ძალიან ვამაყობ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ეს არის ძალიან დიდი პატივი. მე პასუხისმგებლობა არასდროს არ მაქვს და ჩემი ცხოვრების წესიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან ბევრს გავალებს, იცით? იყო თბილისის საპატიო მოქალაქე, ეს ამნიშნავს იმას, რომ შენ ვუყოთ კარგად უკრავ გიტარაზე მაგალითად. ვთვლი რომ აქ უფრო პირველში მოქალაქეობრივი და უფრო პიროვნული თვისებების მატარებელი უნდა იყოს ადამიანი. არ ვიცი, ეს როგორ გამოდის, ანუ ყოველ შემთხვევაში და ჩემი ცხოვრება სხვანაირად მიტარებია, ანუ და ვატარებ. ხედავდობაში მაგ აი იყო მესონი მას ვიზახი რომ ადამიანი უნდა იყოს სასარგებლო თავის ქვეყნისთვის. არამედ თავის ოჯახის, არამედ თავის ქვეყნისთვის, უბრალოდ თუ მიდიხარ სადღაც იქაც უნდა იყოს სასარგებლო, მაშინ არ უნდა წახვიდე. მე მაგათ ასე ვიყო, ცუცით. თუ ცუცხასიაზე ხარ მაგათად და შენ ისეთი რაღაც დაწუწული ხარ რაღაც ასე ვთქვა, თუ არ ყოფით ემოციებით, მაშინ უმჯობესია რომ არ წახვიდე იქ სადაც დასასვლელი ხარ. ან მაშინ კეთილინებე და შენი პრობლემა დარჩა შენ პრობლემად. ანუ მე რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი, იმიტომ რომ როგორც ყველა მოქალაქეს მეც ჩემი რა თქმა უნდა პრობლემები მაქვს და ალბათ მექნება, იმიტომ რომ არ არის ადამიანი, ვისაც არ აქვს პრობლემები, მაგრამ ყველა პრობლემები უნდა დავტოვოთ სახლში და თუ მივიდივარ ჩეხოდრაზე, ან მაგათაც უნდა თქვენთან რომ მოვდიოდი, მაგათაც მე ვარ განწყობილი ძალიან ვარ კარხასიაზე, მინდა რომ მაქსიმალურად მოგცეთ საშუალება იმისა, რომ თქვენ როგორც ჟურნალისტი ესე იგი გაგცეთ ამომწორები პასუხი და გამოვიდეთ საერთო გადაცემა კარგი, ანუ აქ ხედავთ აიმოს ამას ვიზახი, ისეთ მე კი არ გამოვჩნდე კარგად. რა თქმა უნდა, ეს ყველას უსურს, კარგად გამოსცემ, მაგრამ ჩემი მთავარი მიზანი ეს არა, მთავარი მიზანი არის გადაცემა გამოვიდეს საინტერესო მსმენელისთვის. აი ეს ამაზე ვლაპარაკობ, ამიტომ ასეთ პარალელი გავალებ საპატიო მოქალაქეობასთან, იმიტომ რომ მოქალაქე ნიშნავს იმას, რომ შენ იცხოვრო არა მარტო შენთვის, არამედ იყოს სასარგებლო. თუ შენ მასში წინალო შემთხვევაში რაღაც მეჩვენება, რომ ადამიანი არასწორად ცხოვრობს. ეს უკვე ესე ცალკე თემაა, უკვე მე ამაზე ბევრი მიფიქრია, მაგრამ ადამიანი უნდა ცხოვრობდეს სწორი გაგებით და პრინციპებით, მაგრამ ეს მისი პრინციპები და მისი უცნაურობები, მოდი თქვა, ყველას აქვს თავისი, არ უნდა აყენებდეს სხვას დისკომფორტში. აი ამის ამა ეს ამ თავარი ძალიან ისეთ, იმიტომ რომ ხშირად გაგვიგია, როდესაც ადამიანი არის ნიჭიერი, მაგრამ თუნდაც რაღაცა, მაგრამ უცნაური, მაგრამ ეს უცნაურობა თუ ეს თავისებურება არ უნდა იყოს თქვენი პრობლემა, ეს მისი პრობლემა უნდა იყოს, ოღონდაც არავის არ უნდა აყენებდეს უხალხო გამოერებაში, უნდა ცხოვრობდეს სწორად, უნდა იყოს სასარგებლო. ალბათ იმას მივიჩნევ, რომ ვარ თემურ ყვითელაშვილი, მე უბრალოდ გვარი და სახელი უნდა ლაპარაკობდეს თავის თავზე. ალბათ ამ სახელ და გვარზე ასოცირდება ჩემი პრინციპები, ჩემი ღირებულებები. შეიძლება ვიღაცვისთვის დადებითი, ვიღაცვისთვის უარყოფითი. ამას ხას უსვამ, იმიტომ რომ სწორედ ეს არის მთავარი ჩემთვის იყო ცხოვრებაში, ის რომ მე ყველას კარგი ვერ ვიქნებოდი და არც უნდა ვიყო. ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა ჩემისაც და ალბათ ყველაზე ჩემისაც უარყოფითი ადამიანია ის, ვინც ცდილობს რომ ყველას კარგი იყოს. ეს შეუძლებელია ეს მოხდეს, მაგრამ თუ ცდილობე ძალიან ცუდია, არც უნდა ეცადო. რაც ხარ, აი ეს არის ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა, რომ მე ვარ თემურ ყვითელაშვილი, ჩემი პრინციპებით, ჩემი ღირებულებებით და ჩემი შემოქმედებით და ჩემი ბგერით და მოგეთ, აი თლიან სახელ და გვარში ყველაფერი რა იქნება, ამას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ალბათ არასოდეს არ ვიქნებოდი უმადური, ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი დანაშაული ალბათ, ადამიანი უმადური ადამიანი არის. ეს არის ყველაზე ეფსკარი, ამაზე საშინელება ჩემს არ არსებობს. და ბევრი რაღაცა მაქვს მე ისეთი,
რომლებიც ადამიანები რომლებიც ამას აკეთებენ მე გონებაშიც კი არ დაუშვებ. ბევრი რაღაცაა და ამიტომ ბევრი რაღაცას არ გავაკეთებ და არ ვაკეთებ და არც გავაკეთებ არასოდეს. არასოდეს ჩემგან პირფერობა და გაღიმებაც კი თუ არ არის გასაღიმებები მე იქ არ არსებობს. იმიტომ რომ ეს საჭიროა, არ გავაკეთებ არასოდეს მაგას და არც გამიკეთებ და არც გავაკეთებ. წარმატებისთვის არის მთავარი პირველ რიგში ადამიანმა იცოდეს რა უნდა საერთოდ. ადამიანი და იყოს ჩამოყალიბებული ამისთვის. აუცილებლად ამისთვის რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხალხს ვსვამ რომ თუ ამ სფეროზე ვლაპარაკობთ ხელოვნებაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პედაგოგს. პედაგოგი თუ არის კომპეტენტური და კეთილსინდისიერი რომელსაც აქვს გამოცდილება და წესიერებაც რომ მან გულწრფელად და გულახდილად გადასცეს სტუდენტს თუ მოსწავლეს ის ცოდნა და ის გამოცდილება და მისეს ის რჩევები, რომელიც მის სასარგებლო იქნება, მაშინ შედეგი არ დააყოვნებს და ძალიან მალე იქნება წარმატება. ჩემ შემთხვევაში ეს არ იყო, იმიტომ რომ ჩემ თავს მეთონ ვასწავლე ყველაფერი, მაგრამ ძალიან დიდი შრომის და წვალების ფასად, მაგრამ ამ შემთხვევაში პირველ რიგში ჩამოყალიბება ადამიანის აზროვნების ჩამოყალიბება და მიდგომების ჩამოყალიბება და იმის გაგება თუ მას რასურს. მე ძალიან ცნობის მოყვარე ადამიანი ვარ, მაგრამ მაქვს ერთი პრინციპი ბავშვებიდან. მე არასოდეს ჩემი დიდი ცნობის მოყვარების მიუხედავად არასოდეს შეკითხებს არუსავ არავის არაფერში. არასოდეს. მაგალითად, განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომელსაც შეუძლიათ კითხოს მაგალითად ერთხელ მახსოვს ერთ-ერთი ჩემი სოლო კონცერტის შემდეგ შემხვდა ნათესავი. წარმოგიდგენიათ? მე მას სამარცხვინოს ეძახი. და იცით რას მეკითხება, რომ აუ ფანტასტიკური კონცერტი იყო და დარბაში რამდენი კაცი ეტევაო მაგ დარბაში. მე ვთქარი 2250 მეტი და ბილეთი რა ღირდაო რომ მკითხა, მაშინ დავფიქრდი რატომ მეკითხება. არის ასეთი დაბალი დონის ადამიანებიც, რომლებიც ასეთ შეკითხვასაც დაგესვან. მე საერთოდ ასეს კი არ, მე არანაირ შეკითხვას არ ვსვამ საერთოდ. მე შემიძლია ადამიანი მოვიკითხო თუ როგორ არის ჯანმრთელობი და სახში როგორ არიან მისი წევრები. სხვა შეკითხვა ჩემგან ვერც გაიგებს ვერასდროს ადამიანი. ნამდვილად არაფერს არ შეფთვლიდი, ასევე დავტოვებდი ყველაფერს. უბრალოდ ალბათ იმ ადამიანებს, რომლებიც დავკარგე, ალბათ უფრო ადრე რო გამეგო, უფრო ადრე დავკარგავდი იმ ხალხს, იმიტომ რომ სადაც წმინდა იქ უნდა გაწყდა საუცილებლად. ადამიანებს როცა ეშლებათ, ის ადამიანი უნდა გაუშვა ერთხელ და სამუდამოდ, რომ მეორეთ აღარ გამეორდეს და სხვისთვის მაგალითი იყოს, რომ მეორე სხვა აღარ დაუშვას ეგეთივე შეცდომა. ამიტომ ერთ რაღაცას მაგას შევცვლიდი, რომ ადამიანს არ ირჩევენ ნათესაობით თუ გენეტიკით. ადამიანები ან არიან პიროვნები, ან არ არიან. მე მაგათაც ჩემთვის ვინც არის ღირსეული ადამიანი და პიროვნება, იმასთან მინდა ურთიერთობა და არა იმიტომ რომ ეს ჩემი მაგათაც ნათესავი ან ვიღაცა არის. სულ მაინტერესებს ეგ ამბავი.